კახეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობისთვის ფულადი კომპენსაციების დარიგება მიმდინარეობს. ფულად კომპენსაციას სულ 18685 ოჯახი მიიღებს. პროცესი თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ აკურიდან დაიწყო. თანხების ადგილზე გაცემა ლიბერტი ბანკის ადგილობრივი ფილიალებისა და მობილური მომსახურების ცენტრების საშუალებით მიმდინარეობს. ფულადი კომპენსაციები ოჯახებს სასოფლო სამეურნეო სავარგულების დაზიანების ხარისხის მიხედვით ურიგდებათ. ახლა ტელეფონით ჩაგვერთვება ჩვენი კორესპონდენტი კახეთიდან კახა კუპატაძე, რომელიც უფრო დაწვრილებით ისაუბრებს კომპენსაციების დარიგების შესახებ. კახა, გისმენთ. მოგესალმებით. სტიქიდან 27 დღეს კახეთში დაზარალებული ოჯახებისთვის ფულადი კომპენსაციების გაცემა დღეს დილიდან დაიწყო. მე ახლა ვიმყოფები თელავის რაიონის სოფელ აკურაში, რომელიც 100%-იან დაფინანსებაში მოხდა და სწორედ ეს სოფელია, საიდანაც პირველად კომპენსაციების გაცემა მიმდინარეობდა. კომპენსაციების დარიგების პროცესს სოციალური მომსახურების სააგენტო კახეთის რაიონული მუნიციპალიტეტების მიერ მიწოდებული დაზარალებულთა სიების საფუძველზე ახორციელებს. უნდა აღინიშნოს, რომ თანხების ადგილზე გაცემა ლიბერტი ბანკის ადგილობრივი ფილიალებისა და მობილური მომსახურების ცენტრების საშუალებით მიმდინარეობს. ჩვენ გავისაუბრებთ მოსახლეობის ნაწილს. ისინი ამბობენ, რომ აღნიშნული თანხა მიყენებულ ზარალთა შესაბამისობაში არ მოდის და მიზერულია. როგორც ცნობილია, სასოფლო სამეურნეო სავარგულების დაზიანების ხარისხის მიხედვით მოსახლეობა კატეგორიებად დაიყო. პირველი კატეგორია დაზარალებული ოჯახები და 1500 ლ, მეორე 1000 ლ, ხოლო მესამე კატეგორია კი 500 ლ მიიღებენ. როგორც მეცხრე ახსენს საუბარში, კახეთის რეგიონში სტიქით დაზარალებული რაიონების პრეზიდენტის სპეციალურმა წარმომადგენელმა ლევან ბეჟაშვილმა განაცხადა, პროცესი შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს და დაზარალებულთა უმრავლესობა პირველ კატეგორიას მიეკუთვნება. შეგახსენებთ, რომ ამ წლის 19 ივლისს კახეთში მომხდარი სტიქიის შედეგად სულ 18685 ადამიანი დაზარალდა. მათი უმრავლესობა გურჯაანის, თელავის, ლაგოდეხისა და ყვარლის რაიონების მაცხოვრებლები არიან. დაზარალებულთა საერთო რაოდენობა ოფიციალური ინფორმაციით 4-ვე რაიონში ოჯახების მთლიანი რაოდენობის 42%-ს შეადგენს.